Սրասայց սատա 86 ուծը չվենի սեվ դավրունդիտ, իրդապիր էտեշի էտեշի է պրոգրամը, պիկի սատի շեմ ու գիրտայիկա, խիտարը շորի դա դիվրիդան վահանուսը պչվեն ամբամ, բավ ստուրազ է վապիրև ծավոպարս, Արա պրոպեսիոնալուրը դա մոգարուլիս դոնեզ է ու պլեբիան, իմիստույսրոմ կարդ պորմաշի եղմեն, ռոգոր բարջիշրով են, մանդիլոսնաբի դա իղեն ապեն թու արայսինի խովել գիրծ խորեբաշի զոգադետ մախլ կուսլիան պեղսացմաս, սուլ մոտելո սահատենտով բեստ մոտելցիս խելնձգանելս, ասև է շոտա կելդիշուլս ռեկորդեպիս պետերացիս պրեզիտենց, ասև է կետա Միկելածես կին բոքսիստի գախլավ թես ադամենի մողբարոլի խովարշամ թխովաշի, իանա ուգրոպիրիծես, իսինի մարեն թավենց սակմիս պրոպեսիոնալեպի դա արերց սակմեշարյան մոգլետ չապումուլեպի։ Վիտրայ ուտքո այդ օրգանիզատորեպտան սա ուպարս դավից այդ մոտիթում մեվ աղսաներով խշիր շամտխոյաշի իսինի մողարուլիս դոնեզ է ուղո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 ղ
Ну, პირველ რიგში თავიდან დავიწყე ფორმის შესანარჩუნებლად და კარგ ფორმაში ჩასადგომად ამ სპორტით დავკავდი. მაგრამ, ნუ მოგვიანებით უკვე ამდან საინტერესო გახდა ჩემთვის, ძალიან პოზიტიურად ვიმუხტებოდი ყველა ვარჯიშის დროს და ძალიან ყვაყოფილი ვიყავი, ამიტომ 1 და 2 თვის მანგევრად გადავწყვიტე რომ გამეგრძელებინა და ესე აქტიურად ჩავმულიყავი ამ სპორტში. რა თქმა უნდა, მოყვარულის დონეზე და იმიტომ ავირჩე ეს სპორტი, რომ ჩართულია პრაქტიკულად ყველა კუნთი, ძალიან კარგად აი სახება ჯამრთელობაზე და აი სახება ძალიან კარგად ფორმებსა. და შეხება, ნუ ძალიან მნიშვნელოვანია და ვერ აუქცევ გვარც იმას, რომ ყველას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, სწორად უნდა დავაბალანსოთ საკვები, ანუ როგორ ვიყვებებით ვარჯიშის დროს, რომ ასე თქვა წყალში არ ჩაგვეყაროს შრომა, რასაც ყოველდღიურად წოთ. იანეს მინდა ვკითხო, მიუხედავად იმისა, რომ ის არაჩვეულებრივად, ყველანი არაჩვეულებრივად გამოიყურებით, მაგრამ იანამ ჩემთან პირად საუბარში აღნიშნა, რომ მხოლოდ ეს არ იყო მიზეზი სიარულის, რომ ფორმაში თქვა ფორმა შეენარჩუნებინა. ამ შემთხვევაში ქალმა უნდა იცოდეს თქვა კარგად თავის დაცვა. იყო თუ არა ესეც ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ თქვა მოკრივე მოყვარული მოკრივე ყო პირა. რა თქმა უნდა, მივესალმები თქვენს მსმენელს, მოგესალმები. მადლობა თქვენ მოგდანით. კი, ნამდვილად იყო ეს მომენტი, იმიტომ რომ რაღაც მომენტში დავფიქრდი, რომ აი მაგალითად არ ხარ არავისთან ერთად, მიდიხარ მარტო და გჭირდება თავდაცვა. და ამ დროს ნუ არაფერი არ შეგიძლია. და რატოღაც აი ამან უფრო მიმიზი და არა ისედაც ადრე მიზიდავდა ეს სპორტი. დაგჭირდათ თავის დაცვა. არა, საერთაშორისო არა და ჯერჯერობით არ დამჭირდება მარტო. თუ დამჭირდება ყოველ შემთხვევაში იმედი მეკნება საკუთარი პრევენციული ზომისთვის რომ დაგჭირდეს. ხო, რა თქმა უნდა, ეს საკუთარი დაეჭრე გაძუყნა. თუ დაგჭირდა ვიღაცას უნდა დაურეკო, ვიღაცა უნდა მოიყვანო და შეაწუხო და ამ დროს გოგო შეგიძლია არავის არ მიმართო და საკუთარი თავი თვითონ დაიცვა. სრულიად გეთანხმები. და აი ზუსტად მაგ რაღაც მიზნით არა ვერ ვიტყვი რომ მიზანი იყო, მაგრამ რაღაცნაირად მიზიდავდა რა დიდი ხანიდან, რავი, რატომღაც ხომ სოფლიო დონის ეს ვარსკვლავებისა დადიოდნენ გოგოები მითუმეტეს მოდელები, რატომღაც. რამდენი ხანია რაცოზეშო? 4 თვეა. და აქტიურად არის ჩაგული. ანუ ცხვირი არ გაგიტეხი არა ის შეა. არა, ჯერა არა. არა, და ფათაშორის მეც აი მივედი ძალიან თითქოს ცოტა ხნით მეულო, მაგრამ ნუ ჩემი წორწნელის დამსახურება რო გავაგრძელე კი. ნამდვილად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ წორწნელს, რამდენად დაინტერესებს ადამიანს გააღრმავს თავის ცოტა. ხალთან ვარჯიშობ თუ უკვე სპარინგები? ადამიანებს კი, კი სპარინგები მომხვედრია სახეში. ჩაფხუტის გარეშე მომხვედრია სახეში რამოდენიმეჯერ. ნუ ძა
ანუ მაგრად არა ესე მსუბუქად. დაგინდეს ეთყობა. კი რა თქმა უნდა, აი სანამ თქვა ამ სპორტის სახეობების წესებს გაგვაცნობენ გოგონები, მანამდე სალომებს მიდამივე სამო ის პროფესიონალი კარატისტი გახლავთ, შავი ქამბის მფლობელია და არ არის ტურნირი აქვს მას მოგებული. დილამშვიდობისა სამომე ჩვენი მსმენელი კარგად იცნობს, იმიტომ ის ნინო ბერიანძის ქალიშვილი გახლავთ, მრავალშვილიანი ოჯახია, რომელიც თითქმის კი არა და ყველა შვიდი ხართ ხო? მე როგორც ვიცი, შვიდი დაძმები ხართ და ექვსი უკრავთ და ხშირად ყოფილ ხართ პიკისაც პირდაპირ ეთერში. სალმე, მოდი მოგვიყევი შენ შემთხვევაში როგორ არის განაპირობა თუ არა იმან რომ თქვათ აი თქვენი ძმები, მე როგორც ვიცი, სწორედ ამ სპორტის სახეობაში არიან ჩაბმულები და შენ შემთხვევაში და ციყო თუ არა თქვათ ეს ერთ-ერთი. ესე იგი, მე სულად გაუცნობია როგორც შევედი კარტეზე, მე ვიყევი 5 წლის. უბრალოდ მოკიდა მამაჩემმა ხელი ყველა ბავშვიც ყავდა და შეგვიყვანა ძროლად. ვინც იმ დროს იპოვა სახში. ყველა ამ სპორტის სახეობაზე, იმიტომ რომ უნდა ეს ხეური ხელი თუ მოიგო, წაიყვანა. გისა. ხო, იმიტომ რომ მართლა ხელით მოსაგრებელები ვიყავთ ისეთი ასე მქონდა, ჩემი ძმა 4-ის იყო, მე 5-ის და ნუ ძალიან პატარები ვიყავით და იმის მერე ფაქტობრივად 14 წელი ვარჯიშობდი ძალიან აქტიურად და ანუ ბი რა თქმა უნდა ბიჭებთან ჩხუბობდი სულ სპარინგი ანუ პარტნიორი არისო ხო ანუ გოგონა ძალიან ცოტა პარტნიორი აი ძალიან ბოლო წლებში გამოჩნდნენ რა და ანუ ჩხუბობი ამბავია ჩემთვის ახლა ბიჭთან რა დგომა და სპარინგი ეს ხო ასეთი შეკითხვა მაქვს კითხავ მაგრამ რომელი სტილია ეს არის კიუკუშინი, ანუ კონტაქტური კარტა. კონტაქტური, აი კითხავ ხომ და. ხო, აი. არის არის ის რომ აი დაახლებით აი ამ დისტანციაზე რა თქაფათ ქუფი მოსულა. ხო და ვიდრე ეს თქაფათ ქუფი ატყდება ჯოს პირდაპირ ეთერში, მანამდე გოგონებს მინდა ვკითხო და ესე ლოგიკურად გადავდივარ უკვე ამ ადამიანებთან. მაგალ ქუსლიანებ ვი თქვენ შემთხვევაში მაგას ქუსლიან ფეხსაც მას გულისხმობთ, რამდენად ხშირად იყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში და პრაქტიკულ წარმოადგენს აი მე დისკომფორტს ყველა. ან ჩხუბის დროს. თითქმის ყოველდღურად ვიყენებ ყოველდღიურ ცხოვრებაში და დისკომფორტს არ მიქნის, იმიტომ რომ მიჩვეული ვარ. ასე რომ ძალიან ხშირად ვიყენებ ძირითადად ფეხით ნაკლებად, იმიტომ რომ რავი არ არის კომფორტული იმ ხელოვნებია ქუსლებიცია. უბრალოდ ქუსლი შეგეცოდება თვითონ ქუსლიან ფეხსაც მელი. სალმე, შენ შემთხვევაში როგორ არის? ჩვენც არის საჯელი მაგა ქუსლიან ფეხსაც მელი, იმიტომ რომ ერთადერთი ვიცი რომ სცენაზე რომ უნდა გავიდე იქ კიბეზე მე უნდა ჩავიდე მშვიდობით და დავჭიდა ჩემს კამზე და მეტი აღარ. თუ რატომ ახსენა სალომე? გეხოცები მეც ვიტყვი. მაგალ ქუსლიან ფეხსაც მაგა ხო შეიძლება. კეთქვი. პროექტში დამჭირდა ორჯერ. ისე ისე მაგრა დავდივარ. საერთოდ კარგად დავდივარ ფეხსაც მაგა სუნგონი სუნგონი. აი დიდი შემოდა. გაგიჩვლიდი ოღონ ზომა თუ დაეთქვა. ოღონ არა 42 იყო. ოღონ ის გოგოები ვინც იმ პროექტში იღებდნენ მონაწილეობას დაბოღმილი თვალებით მიყურებდნენ და დაარბოდი ამ კიბეებზე ამ ქუსლან. თან ძალიან დიდი ქუსლი ქონდა რა. მე თუ მექნება საშუალება გაჩვენოთ ხო. ვინიყავი რომელი მომღერალი? ესა ტინა ტერნერი და ეს რა ქვია ბარბარა სტრაიზანდი. ეს არტისტები და ისეთი ადამიანები განასახიერა რომ ამას აიტანდი. მე ახლა მინდა გადავიდე სწორედ ამ ადამიანებთან, ეს ადამიანები გახლავთ კახიხაბეიშვილი და შოთა ქელდიშვილი, რომელიც თქვა არიან სწორედ ამ მარათონის ორგანიზატორები და მოდი კახი მოგვიყევი, ეს უკვე მეორე ტარდება საქართველოში. საიდან იღებს სწორედ ეს მარათონი იდეას? ვისი იდეა იყო ეს ყველაფერი და რა კრიტერიუმებს უნდა აღმაყოფილებდეს გოგონები, ვინც თქვა? მე ვიცი რომ ჩვენს სმენელს რა თქმა უნდა. ესე იგი ეს იდეა პირველად დაიბადა ამსტერდამში, ჰოლანდიაში. ჩატარდა იქ, ცოტა სხვა სტილით იყო, იმიტომ რომ მიიღებდა მონაწილეობას 100 გოგო 100 მეტრაზე და პრიზი იყო 10000 ევრო. მაგრამ იქ იყო უფრო ექშენი, ანუ ვარდებოდნენ, ეცემოდნენ და აი ეს უნდათ და ჩვენ ცოტა ასე ვთქვათ ლოიალურად ჩავატარეთ, რომ პირველ რიგში ყურდება ხომდა ასე ვთქვათ, რომ არ დავარდენილიყო ვინმე და ასე შემდეგ რა. და ეხა 10000 ევრო დავაწესეთ, მაგრამ თურქეთში საგზური იყო. სანსაინტერესო იყო. და დაგვეხმა რა თქმა უნდა, კახი დაგვეხმა რა ძალიან, მისი გოგონები იყვნენ best მოდელის გოგონები იყვნენ მედიცინები, ხო, მოდელები, ასევე რამდენიმე მოსეკვავი იყო. რა თქმა უნდა, გამარჯვებული იყო ანი გერიაშვილი. ანი სულ ცოტა ხანში შევეხმიანებით და გაგვიზარებთ თავის გამოცდილებას, კახის მინდა დაუბრუნდე. კახი ახსენა. და მე ვარჯიშები თუ არა. შოთამ რო ვთქვა, აი best მოდელის გოგონები. ბორებზე თუ დადიან. იღებენ მონაწილეობას. თქვა იყო თუ არა წინა სამზადისი და თუ უჭირთ თუ არა გოგონებს ხო. შენ მოგესალმებით, დილამშვიდობა.
ხმებს და მივესალმები თქვენი რადიოს მსმენელს და მივესალმები თქვენ სტუმრებს და უსურვებ მათ წარმატებებს. რა შეეხება ამ პროექტს, ნუ მეორე წელია უკვე სტარტი ავიღეთ თბილისში, წელს ფინალური, ანუ ბათუმში გამართება ივლისის ბოლოს, საკმაოდ ანუ მასშტაბურად, პირველმა ძალიან კარგად და ანუ პოზიტიურად ჩაიარა. ანუ აქ არ არის მთავარი პირობა ის, რომ თქვათ მოდელებმა მიიღეს მონაწილეობა და ანუ ასაკობრივი კატეგორია არის 18 წლიდან 35 წლამდე. ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მიიღოს სურვილი, არა მხოლოდ გოგონებშია. კაცების შემთხვევაში ნახა ქუსლებს ვერ ჩავაცმებს. Ну, გამონაკლისი თუ არა ამ შემთხვევაში დაუშვა. იყო სხვათა შორის მსგავსი, ანუ შარშან მოგწერეს Facebook გვერდზე და გითხრა ბიჭებს, რამოდენიმე ბიჭმა რომ ჩვენ ჩავიცხებთ ქუსლებს და გავიგოთ. მაგრამ ნუ სამწუხაროდეს პროექტის ფორმაც არის თვალის ევროპაში ჩაატარეს. ანუ უფრო უპირატესი გძელნაბიჯი აქვს თუ რა და 50 მეტრი უნდა გაერბინონ 20 წამში. ეს დაგვებენ საქართველოს თბილისში. აქ ეს რიყეზე გამართა. ხო დიდი სურებს ზურგა. ანუ ზომა ქუსლის 7 სანტიმეტრი უნდა იყოს, ეს ისკოჩება, ანუ ფეხსაცმელი რომ გასა პროცესის დროს და საკმაოდ საინტერესო პროცესი არის. შეიძლება გაზურეს ამ სერბელის დროს და ქუსლებიდან ავიღეთ სხვა ქვეყნებიდან, აი პრო გომელში ჩატარდა და ბელორუსიაში ჩატარდა გომელში. დიახ. ხალა კომერს ჩატარდა და იქ აიღეს 60 მეტრი. 60 მეტრი სპორტთან დაკავშირებულია რა, 60 მეტრი გარკვეული და იქ აიღეს 7 სანტიმეტრი მინიმუმ და ევროპაში აკეთებენ 14 სანტიმეტრი და რა ძალიან დიდი რისკია. აი 12 მაინც უნდა იყოს და სახელი. ხო არა, არა, ერთი არა. მაინც ახლა ჩვენ პირველად ჩავატარეთ. იქ ახლა იყო რაღაცა და სხვა თემა და აქ ჩვენ ჩავატარეთ, მაინც ახლა რაღაც ის გვინდა და ბიდი კი რაღაც გავკეთებინა, რა მოახერხეთ, მაგრამ რიყეზე ჩავატარეთ ლამაზად ყველაფერი, მაგრამ მაინც ხან უ ევროპაში ცოტა სხვა ის იყო, ცოტა დიდი სპონსორები წმენდა და აქ ჩვენ უფრო ქონდა აქცენტი რომ უსაფრთხოებაზე. Ну, მაგრამ დავარდეს რაღაცა და ის, ну, ძალიან საინტერესო იყო, სათავეში საფრანგეთში გაშუქდა. არა, ამიტომ საფრანგეთში სხვა ქვეყნებში რა თქმა უნდა და აქაც ძალიან საინტერესო იყო, რა ვიცი. ერთ-ერთი кай პროექტი გქონდა ჩვენ. კი ბატონო, და ახლა დროა უკვე ხასიათზე. ასე დაგხმარეთ დაკუაბულაძე. დე. ჩვენ საერთოდ მეგობარია. ვიდრე კახი პასუხს გაგცემს, თქვათ, ქუსლის სიმაღლე როგორ არის განსაზღვრული და რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს, თქვათ, დაინტერესებული ადამიანი, მანამდე ანის მინდა მივესალმო ანი გელიაშვილი, ის წინა წლის მარათონის გამარჯვებული გახლავთ და ანი დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. ანი, გარდა იმისა, რომ თქვათ, აი, რამდენად რთულია გეცვას მაღალქუსლიანი და თან ამასთან ერთად ხო ირბინო, ძალიან რთულია, ხო? ისიც ეს უფრო მიჩვეულზეა. რა თქმა უნდა, მონაწილეები, რომლებიც მოდელები იყვნენ, საშან ჩვენთან შედარებით ყველა უფრო გაწაფულები იყვნენ, ასე თქვა ქუსლზე დგომაში. მე საშან ვერ აღვნიშნე არაერთ ინტერვიუში, რომ ქუსლზე საერთოდ ალბათ ორჯერ ვიდერთი შემთხვევაში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ალბათ ჩემი ფეხზე ნიჭი რა. აბა რა. ჩემი ფეხელი რომ ადგილად ვიბინე. ანი წელსაც ხომ არაპირებ მარათონში ჩაბმას? აქვს უფლება იქნება ჟიური წევრი. თუ არ წები, მე ჟიური წევრი უნდა ვიყო წელს და უფლება არ მექნება, თორემ დიდი სიამოვნებით. კი ბატონო, ჟიური წევრებსაც ვისაუბრებთ, ვინ შეაფასებს და ვინ გადაწყვეტავს, ვინ გამოავლენს ყოველ შემთხვევაში. გამარჯვებულ, ძალიან დიდი მადლობა ანი. მადლობა ანი და ჩვენ კიდევ ერთ მსმენელი ყავს. მსმენელი ყავს ამჯერად და შემდეგ კახი არ დავჩაკლებ. დილამშვიდობისა. მოგე, ალო. მოიცე, ხო და მეორე დღეა და დილამშვიდობისა. თავიდან დაიწყეთ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მოგესალმებით. მოგესალმებით, ჩემო კარგო. წეგან იყო თემა რომ ადიდასთან დაკავშირებით. დიახ, სწორედ ამ თემას ვაკეთებ. ესეთი პრეტოპორტე გამოუშვა ადიდასმა და აგერ უკვე სარნი 4 წელია. ბუცებია თუ რა არის? ვედივარ. კუსლიანია? კუსლიანი, ტუფლი, ადიდასის აი ხლა გაუქცევა ტანკეტკაზე არაჩვეულებრივი და მთელი დღე შეგიძლია ისე იარო რომ ვერც იგზნო რომ ფერზე საერთოდ კუსლიანი ტუფლი გასვლა. ხო, მიბრძანდა ვიცი. ხო, დიახ. ბუდული კინორეჟისორი და გადაღებაზე რომ სამივდივარ, დიდი შეაფოვნებით ვენდობი ხოლმე ამ ადგილაშის კუსლიანს. ანუ შეგიძლიათ ფოტო გამოგვიგზავნოთ, როგორ გამოიყურება, რომ გოგონებს რაღაცა. მოგიგზავნოთ. განწყობა შექმნის. Facebook-ზე გამოგვიგზავნოთ ჩვენ სპეციალისტს ვაჩვენ. ველოდებით. აუცილებლად და ეს სამი ზოლი, რომელიც ძირზე აქვს, იმისი დასწურია, რომ ეს ნამდვილად ადიდასია, მე განამხრიდა და ვიზე
Перекид сабинер, карга чайера, колофрма, аравинер, дашавебул, аравис пехиару ткания. Савародит кусулис из кесецамот, смотри, хо, ну, чаулебрый стандарт, ули, хо. Ага. Ani agrit adevărul platform. Dacă ți-ai luat radga nu că mă ored vreau să start, ce în șarșe nu orientez tot cum ești gai martai, să rodez să ții dia, dai bă, da, bat, oni șoata scritan, magram, tot cum e tutmet sau sverceava tare, tutmet e unis un agamar tule, cu finalul lui, pe țamet e unis nu. Cargat mă să ne bat, rați mă să am țuharul, da. Mă interesează. Anu, cusulis garșe mă țeri lupăs tu acum ieșilu, mă-mi tură. Echa, bare mi-i tuira. Ce pis, cusulis pe fes mi-e drăgori țeri. Scu, da, acolo e bătii și aile băi coșii. Ai mama ca țiră, mă gândi eu, rog, cusulis. Ara, da, rata, eu mi-i tură, vici, ce cu avdi de hain, da, anu, 7 cm, misi, garșe mă țeri lupă, ești la hevare. Anu, partia, deși se bă mișat, anu, disconfort să atar mă atins. Mara, am și tu și asociația cu SNP, mai cineva îți ori cu SNP, tu și tu le se gupro. Asta nu e un engogo nevir, am un denumit Cristo Cancioent, am avut în registrația Z, torme centimetri, ne bice, ce ați dat, hutmeti, stau, cu aer, te-ai mai gogo n-am robir, ben, are alis problema. Tu aris განსაზღვრული თქვა რა რა მონაკვეთია ზოგადად დასაფარი და რა დროში თუ დროს არ აქვს მნიშვნელობა კი რა თქმა უნდა ესე იგი ჩვენ გავაკეთეთ ცოტა სხვანაირად ცოტა ისეთი ფორმებში ანუ ისეთი საბიკეთ თქვა 50 მეტრი ნტო ვიგეთ რომ რაღაც სიმბოლური სიყო რა რაღაც ნახევარი სიყო რა იმასთან შედარებით რაც ევროპაში იყო ხო და ეს შედეგები ყველაფერი დაფიქსირებულია ჩვენ გვიწერია და რაც თუ უფრო გამოჯობესდე მამასაც ვიტყვით თქვა და შეიძლება რაღაც რაღაც რეკორდიც მაგავა თქვა თან იმ გეშურ რაც გააკეთა შეიძლება ეს იყო დაფიქსირდეს ეს რეკორდი ვერემერ ჩაატარო თქვა ვერემერ გადაუჯობეს რა მაგრამ აი თქვა ესეთი ის მოხდა გომელში რო ჩაატარეს პირველად ვინც იყვნენ გოგონები მონაწილეები სულ ყოველას რაღაც ის კომპანია იყო ფეხსაცმელი სიმათ სულ ყოველას აჩუქა ფეხსაცმელები ამით იბინეს რაღაც პრიზი იყო რაღაც ნოუთბუქი თუ რაღაც ვარდისფერას ცოტა ის ხო იყო ხო და შემთხვევით მოდიოდა გოგო ეს ისტორიას ყოფილი პატარას რომელიც იყო ესა ქვია მეწახესთან რაღაც გაარემონტები და ფეხსაცმელი ხო და თავის ფეხსაცმელი თირბინა მორბენანი ყოფილა და მოიგო ხო და შესულ შემთხვევით აბსოლუტურად ისა და ესეთი ის იყო კომედიური ხასახერა და აქაც ერთ ძალიან დიდი ინტერესი ჰქონდა და ძალიან ბევრი ის უცხოური მედია იყო ჩამოსული როგორც იყო ფრანს პრესი თუ როიტერი თუ სხვადასხვა და ნიუ ჯორჯია თუ რაზე ანუ ძალიან კარგად გაშუქდა სანახაობრივია სტავარია რომ ეს ლამაზი გოგონები დარბიან ქუსლებით რა ვიცი ხა სახალისო რატო წეს თქვა გოგოს სირბილი ხო ქუსლებით ან ზარი გამოიგინა ან მანჯურა სანაც იმას გაიკიდოს აი ეს რაღაცა სამხრეთ გაგვიანდება ანუ რა ბაბარჯიშებს ანუ რაღაცა მოდეს მანიაკეთ და ანუ სხვა თემაში არ გადავიდეს აგერ მივიდნენ აქეთ არის ადამიანები რომლებიც ზუყნიან ის ნიშნები კი ბატონო დრო გჩება ძალიან ცოტა და დაინტერესებულ ადამიანებს როდის და სად გამართება კიდევ ერთხელ და მე გოგონები ფალავანი ხარ დალაი ჩვენი Facebook გვერდზე ქართული შრიფტით კუსლებზე გარბენის მარათონი და ინფორმაცია აბსოლუტურად ყველაფერი განთავსებული არის ჩვენს Page-ზე, სადაც შეგვიძლიათ მოგმართონ, მოგწერონ და დარეგისტრირდნენ online. კი ბატონო. ფინალი გამართება ანუ 30 ივლისს პიაცაზე, ქალაქ ბათუმში. ჟიური წევრები იქნებიან ანუ სპორტის, რადგან ეს სპორტთან ახლოს დაკავშირებული პროექტია, იქნება სპორტის სამყაროში ანუ წარმატებული ადამიანები, ფეხბურთელები, მოჭიდავეები, მოკრევეები და ნუ ეს საინტერესო ფიგურები, რომლებიც შეაფასებენ. კი ბატონო. ორ კატეგორიაში იქნება, ანუ გარბენი ეს ყველა ერთად, იმიტომ რომ ძალიან დიდი აქტივობა, უკვე 32 გოგო დარეგისტრირებულია. ოჩა. და იქნება რა თამაშის მაგარი იქნება ფეხბურთი რა. და ძალიან საინტერესო პრიზები რა შეიძლება საგზური ეგვიპტეში.
აი ღირს დაფიქრებს მეორე ადგილზე გასული მიიღეს ფოლატბრეს და მესამე ადგილზე რა სხვა სხვა სახელობის გრუპა პაზიციები სამახსოვრო დიპლომები გადაეცემა ძალიან ძალიან კარგი ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს მინდა ძალიან მოკლედ გოგონებს ვკითხო თქვენ ხომ არ ჩაერთვებოდით ამ აქციაზე ზოგადად ამ მარათონში რა ფიქრობა შეიძლება ასე რომ ვიფიქრებ 30-მდე 30 ივლისს არის ფინალი 25 ივლისამდე 25 ივლისამდე კუსლები შიპერზე. კი ბატონო, და სილიკონზე დავსვამთ, ანუ სკოჩი არ მომდები, დავასილიკონოთ ფეხის გულზე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სასაუბროდ. კიდევ უფრო ბევრია, იმიტომ რომ გოგონებთან ბევრი მქონდა კიდე შეკითხვა, მაგრამ სამწუხაროდ დრო ამოიწურა. დღეს პიკის თემა მასპინძლობდა კაფი ხაბეიშვილ სამოდელო სააგენტო Best Models-ის ხელმძღვანელს, ასევე შოთა ქელდიშვილს რეკორდების ფედერაციის პრეზიდენტი გახლავთ ეს ადამიანი, ასევე ქეთა მიქელაძეს მოყვარული კინბოქსისტი, იანა ოქროპირიძე მოყვარული მოკრივე და სამე კვალიაშვილი პროფესიონალი კარატისტი. ძალიან დიდი მადლობა მათ სტუდიაში მოგბრძანებისათვის. მე კი სამშაბათამდე გემშვიდობებით მომავალში. გაიცათ აუცილებლად მოემზადოთ რა შეკრება გვექნება ურექში. და ნაცემებიც მოვიყვანოთ, ხო? კი, ნაძუყნები. შემდეგ კიდევ ბევრჯერ შევხვდებით ამ გოგონებს დარწმუნებული ვარ, იმდენად საინტერესო იყო მაშასაც. მადლობა სტუდიაში მოგბრძანებისათვის. ჩვენ სვენელს მადლობა შევხვდით, რომ გვისმენდნენ ამ დროის განმავლობაში პიკის საათი და ასრულა ჩვენ წარმატებას გისურვებთ. ჩვენ შევხვდებით ხუთშაბათს, მე და ლანა ხალხი გადადა სოფელში. ნამდვილად, დროებით.